გაზის გამათბობელი, რა თქმა უნდა, შემოვიდა თუ არა ახალციხეში, დაქსელვა გაკეთდა თუ არა, პირველი ქუჩა ალბათ ჩვენი იყო და იმის შემდეგ გაზის გამათბობელი ვსარგებლობთ. მაგრამ ძალიან აუცილებელია ვიყოთ ფრთხილად, იმიტომ რომ სიფრთხილის ზომების დაუცველად არასოდეს არ ავართ დაზღვეულები, რომ რამე გაჟონვა მოხდეს. იქ მე მაგალითად ძალიან კარგად სპეციალისტებმა დამიმონტაჟეს, მაგრამ მერე იყო შემთხვევა, რომ სადაც სამეულის გადაღმის ადგილი იყო, იქიდან ჰქონდა გაჟონვას ადგილი და რა ვიცი, ისე კუსტარულად ჩვენებურად ოჯახმა გადავწყვიტეთ, რომ ქაფის საშუალებით, საპნის ქაფით, ჩვეულებრივად, თხევადი საპნის ქაფით შეგვემოწმევინა და იქ იბერებოდა ჩვეულებრივად ბუშტები, თორე სუნი ისეთი შეუმჩნეველია და შეუნიშნავი, რომ არ არის გამორიცხული გამოგეპაროს და ლეტალური შემთხვევითაც დასრულდეს ასეთი სიტუაცია. მაქს გაზის ცენტრალური გათბობა ცენტრალური საქვაბით, არისტონის მოდელის. ძალიან ყვაყოფილი ვარ, დავამონტაჟებინე ხელოსანს. არასდროს არ ყოფილა არც განვანვა, არც რამე სახიფათო შემთხვევა, რომ მქონოდა მიზეზი შეკოთების. ამიტომ ძალიან ყვაყოფილი ვარ ცენტრალური გათბობის და საერთოდ საზოგადოდ გაზმომარაგების. დილით შევიტყვე, ადამიანი გარდაიცვალა გაზის გაჟონვის გამო. პირადად ჩემს კორპუსში წუხვარ ოჯახს უსამძიმრებ, მეტი სიფრთხილე გმართებს. პირადად მე არ მაქვს ბუნებრივი აირი შეყვანილი ბინაში, მაგრამ ვისაც აქვს ეს დამონტაჟებული, მეტი სიფრთხილე გამოჩინო, შეად მოწმებინო სპეციალისტს, რომ ავიცილოთ თავიდან ასეთი საშინელი რაღაცა. მე თვითონ შე დაგვიფარ. მაქვს გაზის გამათბობელი ბუნებრივ გაზზე, დავამონტაჟებინე ხელოსანს და არაფერი არ შემიჩნევს. არავითარი გაჟონვა, არავითარი არაფერი. ორი წელიწადია გაზ გამათბობელი მაქვს ოჯახში, რომელ მაღაზიიდანაც ვიყიდე, ისე მათ დავამონტაჟებინე და არანაირი პრობლემა მე არ მქონია. ხშირად მე გაზის გამათბობელი ღამე ყინვებში ჩართულის დამიტოვებია და არანაირი პრობლემა არ ყოფილა, არ შემინიშნა. მე ვამოწმე მქონდა, რომ აი ხوار ჟონა საიდან, მაგრამ არსედან არ გაუჟონი არასდროს შეთქვა. აი ახალციხეში ერთობლად მესმის, რომ მისმეს რამე ზიანი მიადგა. იმიტომ ახალ შემოსული ახალციხეში. და ეს პირველი შემთხვევაა, რომ ახალციხეში თუმცა ახალგაზრდა ადამიანი დაღუპულა გაზის გამათბობელი. მაქვს გაზის გამათბობელი, დამიმონტაჟა ჩემმა მეზობელმა ხელოსანი. ძალიან კმაყოფილია. ორი წელია ხმარობ, არაფერი არ მოსვლი. ამ ბიჭმა დაამონტაჟეს ჩემი მეზობლებისიც. ყველანი კმაყოფილია. მე მაქვს სახლში გაზის წყლის გამათბობელი და გაზქურისათვის შემოყვანილი გაზი, რომელიც შემოიყვანეს სახელი და გვარი არის ერთ-ერთი პარმენიჩი, აი ესეთი სახელია ერთ-ერთი. და ძალიან კმაყოფილი ვარ მათი ნაკეთებული ნამუშევრებით, მათი ნამუშევრებით ძალიან კმაყოფილი, იმიტომ რომ კარგად დაამონტაჟეთ, კარგად გააკეთეთ ყველაფერი. ინსტრუქტორიც გვითხრეს ყველაფერი, როგორ უნდა გიხმაროთ, როგორ უნდა მოვეპყროთ. ხელოსანმა რომ დამიმონტაჟა საქვაბე, რაც ვიყიდე მე, საქვაბია ისა. არ გარანტიას არ მაძლებდნენ, თუ კონტროლი არ შეამოწმებდა და შემოწმების მერე უკვე ნება დაგვრთო, რომ ჩაგვერთო შემოწმდა ყველაფერი და ის ჩაერთო გათხო. ჩვენ გვაქვს გაზის მონტაჟი და ამონტაჟა ჩემმა მეუღლემ, ამასთანავე გვაქვს შემოჩენებული ოთახი, სადაც სპეციალურად გაზის მონტაჟი და საშიშროება არ გვემუქრება. და მოუწოდებ ყველა მოსახლეობას, რომ დაამონტაჟონ ცალკე ან გარეთ, სადაც მოსაფრთხოდ იქნებია. ჩემთან გაზის ცენტრალურ ნაწილებს გავაყენეთ, მეორე წელია ძალიან კარგად გააკვირდა და არაფერი პრობლემა არ ყოფილა. დღე-დღემდე ამდია, დღე-დღემდე, იმიტომ რომ ეს პარაბოლის ნაწილები არის, იმის გამოზე არ შეიძლება. და მე არაფერი არ მაქვს, ესე იგი რაღაცა გაზი გაუშვას ან რაღაცა. ჩვენ ძალიან გამოყოფილი ვართ.